Kobuletchi aghvashaneblis kuchis erti mkhridan meoreze galyasula rtuli sakmea. Pekhit gadasasvalebi egret zodebuli zebrebis danishnuleba ugulebel qopilia. Pekhit mosiarule zebris gavlit mozraobis dasruleba kheebtan uxteba. Ratom shesulda samushoebi kharvezebit. Tavis droze Kobuletis gamgeobam daushva shetsdoba da pekhit gadasasvalebi ar gaithvalistina tu shemdgom samushoebis shemsrulebeli saavtomobilo gzebis departamenti moeqida sakmes zerelet. Sulkhan Meskhidze arqveobda detalebs. Ეგრეთ წოდებულ ზებრებს ქობულეთში ბორდიურები კეტავს. თითქმის ყველა ქუჩაზე ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელი არა ადაპტირებულია. ხშირ შემთხვევაში გადასასვლელები ხეებით, ნაგვის ურნებით ან შენობის კედლებით სრულდება. ასე არასწორადაა დახაზული ფეხით გადასასვლელები აღმაშენებლის ქუჩის თელს მონაკვეთზე. არასწორადაა დახაზული, რა თქმა უნდა. ბორდიური მოაჯირი ხდება. ყვავილების გაზონი თუ რა ვიცი როგორი. Ну, არასწორადაა ეს დახაზული, ხო? Tom Khazia Shwashi da esa gdeebshi. Sxats evaleba da vis mashi shedes funktsiashi imando meaks gansakutrebit magas uradgeba. Kobuletchi mosakhleobis natsili fikrobs rom shetsdoma aghmasheneblis kuchis reabilitatsiisas, infrastrukturis daproektebis protsesshi daushves. Gamgeobis infrastrukturis samsakhurma saavtomobilo gzis orive mkhares dekoratiuli gazonebi ise ganalaga rom fekhit gadasasvlelebi ar gaithvalistina. Ez arasurat gaketa davidan natsionalema gaketen mishasdus kharobden amas ro მიშას ველოსიპედით გეულო. და როგორც მოყვა დახაზნ და გააკეთენ ის. არასრულად არის გაკეთებული ყველაფერი, რა ვიცი. ეს ზებრა და ნაგვის სურნები. თელა გამღაშენებს ესი არის. მოსახლეობის აზრს იზიარებენ ქობულეთის გამგეობაში, თუმცა ხარვეზის გამოსწორება დღემდე არ უცდიათ. როგორც აღმოჩნდა პრობლემა არც წელს მოგვარდება, რადგან გამგეობა საჭირო თანხა არ გააჩნია. არის ისეთი ადგილები, სადაც არის თქვა ეჯახება მწვანე ზოლს, კიდათ ნარგავებს. მუნიციპალიტეტს დაგეგმილი აქვს მომავალში რომ აი ეს პრობლემა იქნას მოგვარებული, თუმცა ეს შეუმჩნეველი არ იყო ეს წლებია, მაგრამ იყო სხვა უფრო პრიორიტეტული ღონისძიებები. ქუჩის კეთილმოწყობა როცა მოხდა შესაბამისად სადაც გადასასვლელი იყო, იქ დარჩა გადასასვლელი გაზონში და ეხლა მერე ზებრის გაკეთება რომ ელემენტარულად ნიჭი უნდა ან უნარი უნდა გააჩნდეს ან კომპეტენცია რომ იმ ადგილას გააკეთო სადაც არის გადასასვლელი, ამას არ ჭირდება მე მგონი 17 კითხვები. ქობულეთში აღმაშენებლის ქუჩაზე ეგრეთ წოდებული ზებრები საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა დახაზეს. რატომ ჩაიბარა დეპარტამენტმა ხარვეზით შესრულებული სამუშაო? კითხვაზე უწყებაში ასე გვპასუხობენ. იმათმა თავისთავად სამუშაო შეასრულა დახაზე. მოცულობა რა იყო იმათმა დახაზენ და ეგეთა რაც ну, ладно, зогиет адгизе გადაიკვეთა газоლი რა. ომარ ახალაძე აცხადებს, რომ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ხვალ დაიწყება. სპეციალისტები ამბობენ, რომ საფეხმავლო გადასასვლელები ისეთ ადგილზე დაიხაზება, სადაც газоნები ფეხით გადამსვლელებისთვის გახსნილია. შესაბამისად, აღმაშენებლის ქუჩაზე გადასასვლელების რაოდენობა შემცირდება. იქ ფილები უნდა გაეკეთებინა და წელს უკვე შენიშნოთ მივცეთ კობულეში გამგეობას. რო ესე იგი ფილები ჩაიგოს, სადაც გადასასვლელია. იმ ადგილზე არ დავახაზინებთ სადაც გაზონი უნდა გადაკვეთოს. აღმაშენებლის ქუჩისგან განსხვავებით ქობულეთში რუსთაველის ქუჩაზე ბოლო რამდენიმე წელია ქვეითთა გადასასვლელების საერთოდ არ არსებობს. არ არის მოწესრიგებული უსაფრთხოების მანიშნებლები და სხვა სახის საგზაო ინფრასტრუქტურა. გზაზე ღერძულა ხაზი და ეგრეთ წოდებული ზებრები დახაზული არ არის.